ახალი საექსპოზიციო სივრცე სვანური საგანძურისთვის სვანეთის ისტორიისა და ეთნოგრაფიის მუზეუმი ექსპონატების მისაღებად ემზადება ახალ საგამოფენო სივრცეში საგანძურის დასაცავად ყველანაირი პირობაა შექმნილი. ადგილზე სიტუაციის გასაცნობად მესტიაში დღეს კულტურის მინისტრიც იმყოფებოდა. სვანეთის საგანძურმა შესაძლოა მისამართი შეიცვალოს. მეათე, მეთერთმეტე და მეთორმეტე საუკუნის 200 ფერწერული და ჭედური ხატი, 200,000-ზე მეტი არქეოლოგიური ექსპონატი და ეთნოგრაფიის უნიკალური ნიმუშები უახლოვეს ხანში სვანეთის ისტორიის და ეთნოგრაფიის მუზეუმში ბრუნდება. მუზეუმი საგანძურის მისაღებად მზადაა. არის ყველა პირობა შექმნილი იმისათვის, რომ გადმოვიტანოთ მთელი კოლექციები და საცავში განვათავსოთ. აქ არის კონდიცირება, ვენტილაცია, ოპტიმალური პირობები შექმნილი იმისთვის, რომ შენობები აქ კომპლექსურად განთავსდეს შენობაში. სვანეთის საგანძური ახლა მესტიის ყოფილი სამუსიკო სკოლის შენობაშია განთავსებული, რომელიც ცოტა ხნის წინ გარემონტდა. თუმცა მანამდე საგანძური სპეციალურ კონტეინერებში ინახებოდა და მისი დაზიანების საფრთხეც არსებობდა. ადგილობრივები ამბობენ, რომ სვანეთის მუზეუმი ახლა საგანძურის დასაბრუნებლად მზადაა და ამისთვის იქ შესაბამისი კლიმატური პირობებია შექმნილი. ყველაფერი შეიფუთა ნორმალურად, ყველაფერი გაკეთდა, კლიმატ კონტროლი სანამ ათი გზის არ იქნა შემოწმებული ყველანაირი ეს გათბობა, ეს კლიმატ კონტროლი, მანამდე არ იქნა აქეთ გადმოტანილი არაფერი. სვანეთის საგანძურის საექსპოზიციო სივრცის მომავალი ადგილსამყოფელის დასათვალიერებლად კულტურის მინისტრი დღეს მესტიაში ჩავიდა. ადგილობრივებთან შეხვედრის შემდეგ გურამოდიშარიამ სვანეთის საგანძური დაათვალიერა. შეიძლება ნაწილი ამ მთლიანად ექსპოზიციის გადმოტანა, მაგრამ ჩვენ მაინც შევეკითხებით აუცილებლად სპეციალისტებს, ექსპერტებს, ამიტომ რომ შენობა ახალია და აი საგანძური, რომელიც უნდა გადმობრძანდეს უკვე მუზეუმში, ეს უნდა იყოს შეთანხმებით ექსპერტებთანაც, საპატრიარქოსთანაც და ყველასთან და რა თქმა უნდა უპირველესად მესტიელებთან. კულტურის მინისტრი მესტიაში მას შემდეგ ჩავიდა, რაც საპატრიარქოსთან შექმნილმა სპეციალურმა კომისიამ კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს სპეციალური მიმართვა გაუგზავნა. მიმართვაში საუბარი საგანძურის შენახვის არასათანადო პირობებსა და შექმნილ არახელსაყრელ გარემოზე იყო.